Ηγουμένη Νίκονη. Τσουίρπασο. Χωάλ σένι ρεπεράτια. Τι ου σένι άμχυλε. Ρογόρ σατζίρουα. Τα σχέβιτ μιακόλε. Ες τσάλζε δρόουλη κνέβα. Σέν Ratkma unda tsaikitxe Aleksandr Osipovis statia Pravdis nomershi. Sheni da qvela gonieri adamianis damokidebuloba gasagebia. Me ki zalyan surs uket dazrilebit gavigo mosavleta damokidebuloba. Gasagebia ki matvis rom es ubeduri im tavisis neobrivi araraobit rasats is statiashi avlens. Კითხველზე იმის საპირისპიროზე მოქმედებას ახდენს, რაც ავტორს სურდა. Მან ვერც თავი გაიმართლა და ვერც რელიგიასაც ვერაფერი ავნო. Არამედ აჩვენა, რომ უფალი დროულად ააშკარავებს ხოლმე ფარულ იუდებს, ეკლესიიდან აგდებს მათ. მიაქციე თუ არა ყურადღება, რომ განყოფილებაში ლოცვის შესახებ სიტყვა ღვთისმსახურების წინ მრავალ წერტილია დასმული. ეჭვიარ მეპარება, რომ აქ რომელიღაც უხამსი სიტყვა იყო დაახლოებით როგორიცაა ლოცვითი ბილსიტყვაობა. რედაქციამ კი შეუძლებლად ჩათვალა მისი დაბეჭდა. სულმა, რომელმაც მას ხელში კალამი აღებინა, მთელი თავისი ბოროტება ღვთისმსახურებასა და იესოს ლოცვაზე გადმოანთხია. Მიაქცია ამას ყურადღება. Დაცემული ადამიანი ლოცვის დროს გულწრფელი და მართალია სამყაროს შემოქმედთან ურთიერთობაში. მისგან იღებს უდიდეს წყალობასა და ძალას, რომ განაგდოს დაცემული სული, რომელსაც თავი ღვთის სტოლი ჰგონია. Როგორ შეიძლება ამ დამცირების მოთმენა და აი ისიც მთელი თავის ბოროტებასა და სიძულვილს ლოცვისა და ღვთისმსახურების მიმართ ანთხევს და ეყველამ გაიგოს ლოცვის ძალა და მნიშვნელობა. ასევე ჩვენ ცოდვილთა მიმართ ღვთის სიყვარული. უბედურმა ალექსანდრემ თავისი სიტყვებით ლოცვის შესახებ გვიჩვენა, რომ მას არასდროს ერთხელაც კი არ ულოცავს და მაშასადამე არც არასდროს ყოფილა ღვთის მორწმუნე. Ის განუდგა არა ღმერთს, არა ქრისტიანობას, არამედ იმ წარმოდგენას ღმერთსა და რელიგიაზე, რომელიც მას გააჩნდა. მისი განდგომა არ არის გულწრფელი ეჭვებისა და დაძიებების შედეგი. არა, მის მიერ დასახელებული განდგომის მიზეზები საკმაოდ უსუსურია. ჩანს, რომ ის საკმაოდ პრაქტიკული ადამიანია, ამ წუთი სოფლის კაცია. Ვიდრე მდგომარეობა მეტნაკლებად მყარი იყო, ვიდრე რიგიანი ჯამაგირის მიღება შეიძლებოდა, ის მორწმუნის ნიღაბს ატარებდა. მისთვის საძულველ მღვდელმთავართა ხელებს ამბორებოდა, ყმაწვილებს სამოძღვრო მოღვაწეობისთვის ამზადებდა. როცა მისი მდგომარეობა შეირყა, მაშინ მან გადაწყვიტა სხვა სფეროში განემტკიცებინა თავისი თავი. Ჯერ კიდევ შეეძლოთ მისი განდგომის გამოყენება და ამის გამო თავიანთ ბანაკში მისი მიღება. მანაც სასწრაფოდ გააკეთა ეს, სანამ გვიანი არ იყო. Როცა იესო ქრისტემ 5000-ის დაბურების შემდეგ საუბარი ცხოვრების პურზე დაიწყო, მაშინ მას ბევრი ჩამოშორდა, იმიტომ რომ არ შეეძლოთ მისი სიტყვების მიღება. Ისინი პატიოსნად მოიქცნენ. მათ ხორციელ სიბრძნეს არ შეეძლო სულიერ ჭეშმარიტებამდე ამაღლება. Მაგრამ იუდამ არ მიატოვა ქრისტე, იმიტომ რომ ფულის ყულაბას ატარებდა და ამით სარგებლობდა. მას უფრო მეტის იმედი ჰქონდა, სხვების მსგავსად ისიც მესიის გამეფებას ელოდა, რაც მისთვის ასევე სასარგებლო იქნებოდა. Მაგრამ როცა გაიგო, რომ უფალ სიკვდილი ელოდა, ესეც თავის სასარგებლოდ გამოიყენა. ის გადავიდა უფლის მტრების ბანაკში, გასცა ქრისტე და 21 ვეცხლი მიიღო, ის ხომ მაინც უნდა მოკვდეს. დღეს ქრისტეს უარმყოფელებს
ყვილად როდი ადარებენ იუდას. ეს კეთდება არა უარმყოფელთა შეურაცხყოფისათვის. ისინი მხოლოდ უდიდეს სიბრალვს იმსახურებენ, არამედ იმისათვის, რომ ორივე შემთხვევაში ადგილი აქვს საერთო სულიერ მდგომარეობას, რწმენის გარეშე. სარგებლისათვის შეუდგნენ ქრისტეს, სარგებლისთვისვე გასცეს იგი. ოღონდ მოღალატეები არსად და არაზროს იმსახურებდნენ ნდობას და მით უმეტეს პატივცემას. მავრმა გააკეთა თავისი საქმე, მარს შეუძლია წავიდეს. ალექსანდრე არც განდგომამდე ყოფილა გულახდილი და არც განდგომის შემდეგ. ის ფსიქოლოგიურად უგუნურია, რომელმაც შენობა ქვიშაზე ააგო, მცირე განსაცდელმა ის დასცა და დაცემა მისი დიდი იყო ფრიად. ველი შენ წერილს, ყინვიან ამითში, ფოსტაში არ წახვიდე. იქნებ ჩამოსულიყავი ნიკოლში. უფალი იყო შენი ფარველი. ამინ.